და ცხოვრება ველი ველი და მიწახი სული ერაგელი შეფულებელი უნდა მოხდეს ყველა ყველი ჯიპი და მაგდან ამწრელი მეგობა რომ მომეხელი მე ვიქნები შენი მწრელი ცხოვრების გადაცაზელი და გიტოვა განსაცდელი უამრავი სადარდელი ნერვებსაც მე გადავყევი უსამართლოს ხარო გამომიტანა განაჩენი და უნდობე ცხოვრებას არ დაუნები გარბისნები ბერდები არ უწლები მარტო არ დავჭებდი გვერდზე მახლობ დომის მე ვიადავრა ხერთული გზები ლელი ნაპიდებით ნერვებს უდებ დავიშები ბაცა ბაცა თუ დავდივარ ცოტაც მაცა ადენი ლაპარაკით უკვე გონება ზარცვა ვიხარ ნახარ მონები ვითომ დგახარ ყველა ერთმანეთს რომ გავხარ ვითომ სიმართლეს რომ მიცავ ამ დრო ნახავთ მე მალე თქვენ მიტოვებულ სმარტო სურს თქვენი პირი დაშემშარებულ სიტყვას ამოსურს გადმოსურს ვითომ სრულიდან წამოსურს სიტყვას არ მოგისმენენ და გისმავენ მარტო კითხვას თუ ვინ ხარ მარტო ხესთან ნაჩლილად რომ ზიხარ მიტოვებული ხარ ბიჭო თუ მარტო სული ხარ დებილები რომ ზიხარ იქნებ ახლა დებილი ხარ იქნებ მახეს მიგებ და ჩოჩო ხედის მითარი ხარ მე თუ ახლა მწვალი მდგამარეს ხომ შენი ბრალია შენი ბრალი თუ არ არის აბა ვისი ბრალია ბალი აქვს იმიტომ რომ გვერდზე კაი ქალი ყავს და გონებაში მის გოგოს კერძე დიდი ხალი აქვს ჩუმად ვერ იქნება ის მას გონება გადაღლის გადაყრილს ბურში სულში გულში გადაფლის გადაფლის გადაყრილს თუმცა მას ეს არ აღლის სასმელი თუ შემოაკლა იმას სულში გადაცვლის ვისაც ჩვენთან არ მოსწონს ჩვენგან შორშორს მოვიდეს ატრაქცია აკუთ დასავლეთ სექტორს ვისაც ჩვენთან არ მოსწონს ჩვენგან შორშორს შორს ავია არიდოს დასავლეთ სექტორს ვისაც ჩვენთან არ მოსწონს ჩვენგან შორშორს მოვიდეს ატრაქცია აკუთ დასავლეთ სექტორს ვისაც ჩვენთან არ მოსწონს ჩვენგან შორშორს შორს ავია არიდოს დასავლეთ სექტორს მაცერმა ჩერტი ტკიპილი გაიარა მაგრამ თავზე მაინც ვერ გადამიარა გულში დამიტოვა დიდი ჭრილობა და იარა ვიტაინა ჩუმად გამიარა მე მას მიყვებოდი მიმლელებთან გსასა ტკიპილის გასა უკვე საზღვრებს გასა არ ვიტა დასა მაგრამ მე მაინც ვიც დიდი რამდენჯერ დავლაწი ჩანგრეული ბეწვის ხიდი იქნებ დამინა ხოშორი და დამიძა ხო მე გირჩევამ თამაში არ ჩაება ჩვენს კამათში სურს რომ გაიქცე ჩვენ გაწახვიდე დაიქცე მე არ თამაში გაგას გამისტუმრებულ ცოპირეს ჯობს რომ რეალობას აკაცრ შეხედო მიწაზე მყარა თითქე უკან არ გაიხედო მე მინდა რაც რომ ერგოს მომავალში შემერგოს ვისაც ეს არ მოსწონს ჩვენ მაშინ შეხედები სათმელებში საბოლოოდ ვიმე ან არ აღგვა რომ თო სანამ გაფიქრება რა მანამდე ქო მარტებს ვალი რო გავსველი ტილო არ მალავ დრო კაკი შენ ცოტას ხომ არ ანძრებ ჩა ძველე ფურა დაგითვია გაიბა მომის მინე გძელი სიტყვა ფეთნება და მოკლე სიტყვა გაიბა და ალფა დაკეს რაკრომ ყველა ეს მას მოვერგე რახანია ჯეორების წეში გადმოვერგე ვინც გავს ბავ გულს გამონდება ფულს დანას მისი შურს იცნობს ყველა როგორც წაწაგე ბუთს რა სოს ის მაგას გადაობს აი გამოფხიდი ჰეი აბასა და ბანაო აი ხოჭ პლავების წვიმა აი გამოდგა პროფესორი აგარ მინდა თამაში და სპორი ამას ხვდები ზღვის საქმეში ყველა კარგად ერკვევა ვიცი ამნაირი ამბავიავა ესე ემკვევა არაჰო არაფერში შეხო მარტო წვედი ეხლა მომეწონა შენი ბიზნეს მუმენი ლედი ეს ხვედვი მხოლოდ რჩეულების ხვედრია ერთია დანარჩენი ბლეფია ენდი ჰეფია გამიცა მიმალე ეს მევა შენ ბრატა ოპას დღიდან წერტილი ეს მევა ვისაც ჩვენთან არ მოსწონს ჩვენგან შორშორს მოვიდეს ატრაქცია კუთხე დასავლეთ სექტორს ვისაც ჩვენთან არ მოსწონს ჩვენგან შორშორს ჯობს ავია არიდოს დასავლეთ სექტორს ვისაც ჩვენთან არ მოსწონს ჩვენგან შორშორს მოვიდეს ატრაქცია კუთხე დასავლეთ სექტორს ვისაც ჩვენთან არ მოსწონს ჩვენგან შორშორს ჯობს ავია არიდოს დასავლეთ სექტორს ვისაც ჩვენთან არ მოსწონს ჩვენგან შორშორს მოვიდეს ატრაქცია კუთხე დასავლეთ სექტორს ვისაც ჩვენთან არ მოსწონს ჩვენგან შორშორს ჯობს ავია არიდოს დასავლეთ სექტორს ვისაც ჩვენთან არ მოსწონს ჩვენგან შორშორს მოვიდეს ატრაქცია კუთხე დასავლეთ სექტორს ვისაც ჩვენთან არ მოსწონს ჩვენგან შორშორს ჯობს ავია არიდოს დასავლეთ სექტორს ვისაც ჩვენთან არ მოსწონს ჩვენგან შორშორს მოვიდეს ატრაქცია კუთხე დასავლეთ სექტორს ვისაც ჩვენთან არ მოსწონს ჩვენგან შორშორს ჯობს ავია არიდოს დასავლეთ სექტორს ვისაც ჩვენთან არ მოსწონს ჩვენგან შორშორს მოვიდეს ატრაქცია კუთხე დასავლეთ სექტორს ვისაც ჩვენთან არ მოსწონს ჩვენგან შორშორს ჯობს ავია